პირველ რიგში ის რომ ნებისმიერი ამალი მოდის მარტივად თქვათ ნებისმიერ ქვეყანაში იყოფა მინიმუმ ორ ჯგუფად ეს არის მედიკამენტები რომლებიც აუცილებლად რეცეპტით ანუ ექიმის დანიშნულებით უნდა გაიცემოდეს და მეორე ჯგუფი ეს არის რომელიც შეიძლება იყოს გაიცეს რეცეპტის გარეშე ანუ იყოს თავისუფალ გაყიდვაში სხვადასხვა ქვეყანას სხვადასხვანაირად აქვს კლასიფიკატორები მიღებული ზოგან მარტო ორი ჯგუფია მაგალითად ევროკავშირის ქვეყნებში ზოგან ეს ჯგუფები არის სამი მაგალითად შტატები კანადა და ასე შემდეგ ბევრი სხვა ქვეყანა საქართველოში სამი ჯგუფი არის ლოგიკა იმისი თუ საერთოდ რატო უნდა გაიცემოდეს წამალი რეცეპტით ერთი შეხედვით ზედაპირზე დევს, იმიტომ რომ წამალი არის ძლიერ მოქმედი სამკურნალო საშუალება, როგორც წესი, რომლის არადანიშნულებისამებრ ან არასწორად გამოყენებამ შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე შეუქმნას საფრთხე. ეს არის მოცემულობა და გასაგებია ეს ყველაფერი. Rato gaxda es qolaperi eseti tskhare diskussiebis da interesis sagane sakartveloshi. Amas zalyan logikuri mizezebi ak aranaeri subyektivizmi amashi arari da es ari absoluturat nu piriadat chemtvis da jandats samestrotsvis zalyan nateli ra statusi gvak dges dgevandel mdgomareobit sakartveloshi. Სიმარტივისთვის თუ ავიღებთ რომ სულ ნუ რამოდენიმე ათეულობით ათასია წამალი, მაგრამ მოდით გავამართლოთ საქართველოს ბაზარზე და თქვათ რომ 5000 წამალი არის დაუშვათ მიმოქცევაში აფთიაქი პაციენტი. აქედან ალბათ მხოლოდ 10 რეგულირდება რეცეპტით გაცემაზე, ეს არის ნარკოტიკები და ძლიერი სედაციური საშუალებები, დიაზეპამი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს პარიტეტი 5000-დან 10 არის წარმოუდგენელი, არამთუ ლიბერალური, არამედ ვერ აკმაყოფილებს ველური ბაზრის პირობებსაც. ცალსახად მიუღებელია ეს ყველაფერი, რამ მიგვიყვანა აქამდე. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არის სამი ჯგუფის კლასიფიკაცია, პირველი არის ნარკოტიკები, ძლიერ მოქმედები, რომლებიც რეგულირდება რეცეპტებით, მესამე მოდი სიმარტივისთვის თქვათ, არის წამლები, რომელიც უმეტესად თელოსოფლიურ სესი არის თავისუფალ გაყიდვაში და მეორე ჯგუფი ყველაზე საინტერესო ჩვენთვის ეხლა, რომელსაც ასე თქვათ ემუქრება ეს ცვლილებები. მეორე ჯგუფი არის მედიკამენტები, რომელიც არ არის ნარკოტიკები, არ არის დაუშვათ დიაზეპამი და ბარბიტურატები, მაგრამ არის წამლები, რომლის არასწორად ან არადანიშნულებისამებრ გამოყენებამ შეიძლება კატასტროფული საფრთხეები შეუქმნას ადამიანის ჯანმრთელობას. ჯგუფების მიხედვით ეს არის მაგალითად ნერვულ სისტემაზე მოქმედი, მაგალითად ანტიბიოტიკები, მაგალითად გულსის ძავთა სისტემაზე მოქმედი და ასე შემდეგ. ერთმა წინადადებამ ამ წამლის შესახებ კანონში მთელი მეორე ჯგუფი რეალურად გადაანაცვლა მესამეში. ეს ერთი წინადადება არის, რომ კი რეცეპტით უნდა გაიცემოდეს, მაგრამ თუ რეცეპტი არ ექნა, მყიდველს მაინც უნდა მიცეს. ანუ აზრი დაკარგა საერთოდ და არის რაღაც წარმოუდგენელი დაბალი პროცენტი 0.30 აღარ მახსოვს ზუსტად ის მეორე ჯგუფის მედიკამენტებიდან რამდენი გაიცა რეცეპტით. ანუ აბსურდამდე ვართ უბრალოდ მისულები. ეხლა რა რისკები შეიძლება მოქცეს ამან? ამის რისკები არის, ამაზე სხვათაშორის არაერთხელ ქონია ჩვენ ბრიფინგზეც გაჟღერებული, ამის რისკები არის შემდეგი. ნიშნულობის მიხედვით არ ვაჯგუფებ, უბრალოდ თანამიმდევრობით. სააფთიაქო ნარკომანიის გაღრმავება, არასწორი დანიშნულება და თვითკურნალობის კატასტროფულად მაღალი რისკები და ხარისხის კონტროლის შეუძლებლობა. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მეორე მომენტი, რაც შეეხება წამლების ზოგადად კლასიფიკაციას. ყველა მედიკამენტი იყოფა ფარმაკოლოგიურ ჯგუფებთან და ეს ყველა ქვეყნისთვის არის საერთო. Ну იქ ნერვულ სისტემაზე მოქმედი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არ შეიძლება რომ ეს ავსტრალიაში სხვა იყოს, რაღაც ბეტა ბლოკერი და საქართველოში სხვა იყოს. ეს არის საერთაშორისო კლასიფიკაცია. რა შეიძლება ჯგუფების მიხედვით, ანუ რეცეპტით გასაცემი და ურეცეპტოდ გასაცემი. ეს როგორც გითხარით, ყველა ქვეყანას თავისი აქვს, თუმცა არის ევროკავშირის რეგულაციები და ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკაც არის ევროკავშირისაკენ მიმართული მოგეხსენებათ და 2001 წლის საერთაშორისო კონვენცია ევროკავშირის აწესებს მინიმალურ ზღვარს მედიკამენტების გაცემის ლიბერალიზაციას, რომლის ქვევითაც არც ერთი სახელმწიფო არ უნდა ჩავიდეს, სახელმწიფო რომელსაც აქვს იმისი ამბიცია, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. ჩვენი არსებული რეალობა ძალიან არის ჩაცდენილი მინიმალურ ზღვარსაც კი, რომელსაც გვაწოდებს ევროკავშირის კონვენცია. თუმცა
ჩვენი ამოცანა არის ჩვენ მოქალაქეების ჯანმრთელობაზე ზრუნვა და არა მექანიკური დამორჩილება რაიმე კონვენციაზე, ხო? არსებობს კონვენციები, რომელსაც ჯერ ვერ უერთდებით, იმიტომ რომ არ ვართ ზათ ამისთვის. მაგრამ ეს ის შემთხვევა არ არის, რასაც ჩვენ მოგვყვებით. ჩვენ ვართ ესეთ ამორფულ რეგულაციაში. 5000-დან მხოლოდ 10 წამალი გაიცემა რეცეპტით. Ანუ ეს არის ერთი მოცემულობა, რაც შეეხება კლასიფიკაციას, რაც შეეხება რეკომენდაციებს. ეხლა გადავიდეთ მეორე მოცემულობაზე. პირადად ჩემთვისაც ძალიან სამწუხაროდ, ბოდიშს ვიხდი რომ პირადად ჩემი პოზიციით ვიწყებთ, მაგრამ საქართველოს მოსახლეობისთვის ძალიან დიდი რისკების შემცველია ის სტატუსი, რომ ბოლო წლების განმავლობაში ექიმმა საქართველოში, ექიმის ცოდნამ, ავტორიტეტმა, ზოგადად დამოკიდებულებამ ექიმისადმი განიცადა მკვეთრი დევალვაცია, არამსთუ გაუფასურება, არამედ გაუფასურება არის ინფლაცია, დევალვაცია არის ღირებულების დაკარგვა საერთოდ, ხო? და ამიტომ საზოგადოებაში გაჩნდა ფესვი, მოიკიდა ასე ვთქვათ, შეხედულებამ, რომ არ არის საჭირო ექიმის დანიშნულება, მე თვითონ შემიძლია, აი უგუშინ უსმენდი, მე არ მინდა პიროვნულებზე გადავიდე, მაგრამ აი ექიმს ხო აქვს გამოცდილება, როგორ დანიშნოს წამალი, მე შევიძინე ეს გამოცდილება და შემიძლია მე თვითონ დავუმნიშნო ჩემ თავს ან ვინმე სხვას რაიმე მედიკამენტი. ცალსახათოს ამხას, რომ ეს არამსთუ ცეცხლთან თამაში არამედ, ნუ არ ვიცი, რაღაც მოქმედი ვულკანის კრატერის პირას სიარული, ესეთი დამოკიდებულება. თუმცა ეს არ არის სუბიექტური. ეს მოგვიტანა იმან, რომ ბოლო წლების განმავლობაში არ უსვამხარ 9 წელიწადს დამეწრუნეს, ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში ექიმებს, ჩემ კოლეგებს უწევდათ აბსოლუტურად ველური ბაზრის პირობებში მუშაობა და გადარჩენაზე, არსებობაზე ბრძოლა. სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ ექიმის ავტორიტეტი დღეს არის ძალიან დაბალი. ამასაც თავის სუბიექტური და ობიექტური მიზეზები აქვს, კი, მაგრამ დამეწონათ, რომ უმეტესად ეს სუბიექტური არის. მართლა არაფრით არ შეიძლება ექიმის დანიშნულების გარეშე გარკვეული ჯგუფის მედიკამენტების მიღება. ყველამ იცის, რომ თავი ატკივდება, უნდა დალიოს რაღაც ციტრამონი, ადვილი, პარაცეტამოლი, ასე შემდეგ, მაგრამ არის მდგომარეობები და უმეტესად ესე არის, როცა ექიმის დანიშნულება არის საჭირო ამისათვის. ეს მეორე მოცემულობა, თუ გამიგძელდა, შემაწყვეტეთ, იმიტომ რომ ესეთ ტევადი თემა არის ესე რა. ეხა რა რისკებს ველოდებოდით ჩვენ? ეს ხო ნათელი იყო, 5000-დან 10 რო გაიცემა რეცეპტით, ეს არის უბრალოდ კატასტროფა. ეს მოცემულობა ჩვენთვის ნათელი იყო 1 წლის წინაც კი, მაგრამ რატო გავაკეთეთ ეს 2 თვის წინ ეს ცვლილებების ინიცირება და რატო არ გავაკეთეთ თავიდანვე? მე ამაზეც არაერთი, ასე ვთქვათ, ბრიფინგი და საინფორმაციო გამოსვლა მქონდა. ჩვენ ველოდებოდით შემდეგ რისკებს, რომ ეს უნდა მოხდარიყო ისე, რომ არ გამოეწვია დამატებითი ბარიერების შექმნა საქართველოს მოქალაქეებისთვის. ბარიერს გულისხმობ, რომ პირველ რიგში არ გაეძვირებინა მედიკამენტი და ეს მოსალოდნელი იყო და გარკვეულ წილად მცირედ, მაგრამ რჩება და დაუბრუნდები ამას. მეორე, არ შექმნოდა დამატებითი ბიუროკრატიული ბარიერი, რომ ბავშვად იცის, მაღალი წნევა აქვს და სულ რაღაც წამლის მიღება ჭირდება და ყოველ ყიდვაზე არ დაჭირებოდა ექიმთან მისვლა, რაც მისთვის დამატებითი ფინანსური და დროითი ბარიერი იქნებოდა. აი ეს მთავარი რისკები იყო ჩვენთვის, რომელსაც ჩვენ მუშაობდით მთელი ეს თვეები, რომ გაგვენეიტრალები ეს რისკები და მხოლოდ ამის შემდეგ დაგვეწყო ინიცირება ამ ნათელი და ლოგიკური, ერთი შეხედვითაც და სიღრმისეული შეხედვითაც, ცვლილებების. რა შევცვალეთ ახლა ამ მხრივ? პირველი ის, რომ საყოველთაო ჯანდაცვამ საშუალება მისცა საქართველოს მოსახლეობის 100%-ს, რომ მისი ოჯახის ექიმთან მისვლა ყოფილიყო შეუზღუდავი და აბსოლუტურად მიწდომადი და ეს მოხდა 1 ივლისს. თუმცა ჩვენ მუდმივად მონიტორინგის ვაკონტროლებდით, რომ მიუხედავად საყოველთაო ჯანდაცვისა, მაინც ხო არ იქნება სადმე ბარიერი დაუშვათ, უნიშნავენ ისეთ კონსულტაციას ან ისეთ კვლევას, რომელიც არ იფარება საყოველთაო ჯანდაცვით და პაციენტი იძულებული ხდება, რომ რასაც ადრე თავისუფლად ყიდულობდა, ეხლა უკვე ამაში დამატებითი თანხა გადაიხადოს. ეს მონიტორინგიც მიმდინარეობს რისკები
თითქმის განულდა, მაგრამ ერთეული რჩება და ამისი გადაწყვეტა ქრონიკული დაავადების სამკურნალო წამლების არის მრავალჯერადი ხანგრძლივი მოქმედების რეცეპტი. როდესაც ეს არ არის ერთჯერადი ნივთი, არამედ ერთი წლით გამოიწერება და შეუძლია ერთი წლის განმავლობაში ექიმთან ვიზიტის გარეშე, მაგრამ მრავალჯერადი რეცეპტით შეიძინოს ეს წამლები. Რაც შეეხება იმას, რომ რატო ერთი წლით და არა მთელი ცხოვრებით. Ნებისმიერ ქრონიკულ დაავადებას ჭირდება პერიოდული ექიმთან ვიზიტი, თუნდა წელიწადში ერთხელ, რომ ექიმმა მოახდინოს დანიშნულების ოპტიმიზაცია, თუ ეს საჭირო არის. Ანუ ერთი წელი იქნება მრავალჯერადი და შეუზღუდავად შეიძლება შეძენა. Ეხლა მეორე რისკი, გაძვირება. Არის ძალიან დიდი რაოდენობა მედიკამენტების, რომლებიც ჩამოთვლას, მე არ მინდა უბრალოდ ეხლა რომ პრომოუციაში არ ჩამოთვალოს, რომელიც მასიურად გამოიყენება არადანიშნულებისამებ და ნარკოტიკული თრობისათვის. ეს მასიურად გამოიხატება ათეულ მილიონჯერ მეტი ეს წამალი იყიდება საქართველოში, ვიდრე რეალურად ამის საჭიროება არის და ეს არის ჯგუფი მთელი მედიკამენტების და ნარკომანებში ეს არის მთელი კასტა, რომელსაც სპეციალურ სახელწოდებასაც კი ეძახიან, უკვე ჟარგონი ჩამოყალიბდა ამაზე. Ეხლა რეცეპტების შემოღება ამ არადანიშნულებისამებრ გასაღებას შეზღუდავს და შეზღუდავს მნიშვნელოვნად. Მაგრამ იმდენად რამდენადაც ჯერ კიდევ თავისუფალი ბაზრის პირობებში ვართ ამ მედიკამენტების გაყიდვაში, რომელიც საბოლოო ჯამში რეგულირებად ბაზარში უნდა გადავიდეს, ასე ვთქვათ, ბიზნესი რეაგირებს, ხო, ქმედება უდრის უკუქმედებას. Ანუ რამოდენიმე ათეული მილიონი ეს წამალი ვეღარ გაყიდა ამ კომპანიამ. შესაბამისად მისი მოგებები შემცირდა. Როგორ მოიქცევა? ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ გააძვირებს სხვა წამლებს, იმისთვის რომ დააბალანსოს არადანიშნულებისამებრ, მაგრამ გასაღებული მედიკამენტებით მიღებული მოგება, ხო? სწორედ ამისათვის არის, რაზეც ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა და გავდივართ ბოლოში, რომ დავიწყოთ და დავასრულოთ მედიკამენტების წამლის ხარისხის კონტროლის სისტემის შექმნა, რაც მოგცემს საშუალებას, რომ ბაზარი გავხსნათ და მაქსიმალური კონკურენცია უზრუნველყოთ. Და ეს უკვე ხელფეხს შეუბორკავს, როგორ თქვა, არადანიშნულებისამებრ გამოყენებადი წამლებით მიღებული მოგებების მსურველ კომპანიებს. Ანუ ეს არის სტრუქტურა, რომელიც, არ ვიცი, ყველა გემახსოვრება სკოლის ბიოქიმიიდან, ესეთ დიდი ფორმულები რო ეხატა ხოლმე ციკში, აი ესეთი სტრუქტურა არის და უბრალოდ ჩანს მწვერვალი ამ რეცეპტების სახით, რომელიც დამერწმუნოთ, რომ მთელი ეს თვეები პრაქტიკულად ერთი წელი ჩვენ სწორედ ამ რისკების შეფასებას მოვახმარეთ და აი ამ ფორმულას, ასე ვთქვათ, უკეთებდით რეალიზაციას, ტესტირებას, აი ეს რო გავაკეთოთ რა მოხდება, ეს რო გავაკეთოთ რა მოხდება. Და ამაში მარტო ჩვენ არ ვიყავით ჩართული, ძალიან დიდი ექსპერტული ჯგუფი გვეხმარება და ყველაფერი